გინდა რომ კონტენტ კრეატორი გახდე და კონტენტი აკეთო? მაშინ ერთი რჩევა მაქვს, რაც ყველას გამოადგება, იმის და მიუხედავად რომ მე არ ვარ დიდი კრეატორი, დაჟე საშუალოდ და პატარაც არ ვარ, მინიატურული შეიძლება. ერთი უბრალო ადამიანი ვარ, ჩემი სახელიდან. ყოველ დღე უნდა აკეთო, ყოველ დღე უნდა აკეთო ყოველ მიზეზ გარეშე. და ყოველ დღე რაღაცის კეთება ძალიან რთულია, მით უმეტეს როცა პერფექციონისტი ხარ. და რომც არ იყო პერფექციონისტი, მაინც გინდა რომ კარგი აკეთო, იმიტომ რომ კრიტიკის გიშინია, იმიტომ რომ დამწყები ხარ, ჯერ ეხა იწყებ, გამოცდილება არა გაქვს, ეჩვევი. მაგრამ ეგ იდეა უნდა ამოიგდოთ თავიდან, იმიტომ რომ ისევ და ისევ ერთი უბრალო ადამიანი ხართ და აკეთებთ კონტენტს სხვა უბრალო ადამიანებისთვის, რომლებიც ძირითადად მოჯმის დროს გიყურებენ, უნიტაზზე რო ზიან, ან სამსახურში რო საქმე არა აქვთ და სქროლავენ. და თქვენ გინდათ რომ მაგ ხალხისთვის აკეთოთ იდეალური კონტენტი? თქვენ არ ხართ რაღაც დიდი რეჟისორი, რომელიც ჰოლივუდში მილიონობით დოლარის პროდაქშენში რაღაც სასწაულს ქმნის. ერთი უბრალო ადამიანი ხარ, რომელსაც საკუთარი ოცნება აქვს, რომ კონტენტ კრეატორი იყოს. ხო და იყავი. უბრალოდ ყოველდღე რაღაც აკეთე. თუნდაც ცუდი, თუნდაც სრული ყლეობა, მაგრამ აკეთე..